დღეს მოქმედი ქართლის ვეტერანთა სამართლის ორგანიზებით რუსთავში ვეტერანთა დღესთან დაკავშირებით გამწვანების აქცია გაიმართა. აქციაში მონაწილეობა ვეტერანებთან ერთად მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა და რუსთავის მაჟორიტარმა დეპუტატმა პაატამ ხეიძემ მიიღო. აქციის მონაწილეობა თავდაპირველად დიდების ხეივანში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ომში დაღუპული გმირების მემორიალი გვირგვინებით შეამკეს. მოგვიანებით კი აფხაზეთის ომში დაღუპული გმირების სახელზე სკვერში ფიჭვის ნერგები დარგეს. დღეს რუსთავში მცხოვრები ვეტერანებისთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრში სპექტაკლის „ბოსტანი კონფლიქტის ზონაში“ ჩვენება გაიმართა. დღევანდელ დღეს მივულოცავთ თითოეულ ვეტერანს, მათ ოჯახის წევრებს. ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ რამდენიმე წელია განსაკუთრებულად აღნიშნავ დღევანდელ დღეს და გვეძლევა საშუალება, რომ კიდევ ერთხელ დაუდასტურო ჩვენი დიდი პატივისცემა. დასაფასებელია მათი ღვაწლია თავდადება ქვეყნის წინაშე და მათი გამრავლებული გზა სამაგალითო არის ჩვენთვის, ჩვენი ახალი თაობებისთვის, მომავალი თაობებისთვის. კიდევ ერთხელ მივულოცავ ჯანმრთელობას და კეთილდღეობას უსურვებ. 2014 წლიდან აღინიშნება ვეტერანთა დღე, რასაც საფუძვლად დაედო საქართველოს პარლამენტის მიერ 1995 წლის 17 ოქტომბერს მიღებული კანონი ომისა და სამხედრო ვეტერანების შესახებ. დღევანდელი დღე დასტურია იმისა, რომ ქართული საზოგადოება და სახელმწიფო გამოხატავს ყურადღებასა და პატივისცემას თავიანთი ვეტერანების მიმართ და დღეს აი ამ დიდების ხეივანში შეემატა მწვანე ნარგავები და დღეს სხვა რიგი ღონისძებებიც იგეგმება, მათ შორის საღამოს ვეტერანებისათვის და მათი ოჯახის წევრებისათვის მუნიციპალურ თეატრში გამართება სპექტაკლი. ქვემო ქართლის სამართლომ მიიღო გადაწყვეტილება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, რომ რუსთავში დაღუპული ვეტერანების სახელზე დარგულიყო შავი ფიჭვის ნერგები, რომლებიც იქნება მომავალში ვეტერანთა დაღუპული ვეტერანების მოსახსენიებელი ხეები, რომლებიც გაიზრდება მომავალში და დღეს თავიანთი ოჯახის წევრებმა, დაღუპული ვეტერანის ოჯახის წევრებმა დარგეს თავიანთი დაღუპულის სახელზე თითო ნერგი, რომლებიც მომავალში სიმბოლო იქნება მათი ოჯახის წევრების სიცოცხლის გაგრძელებისა და უკვდავყოფის.